ეს არის ჩემი მეორე ვიდეო. მოკლედ, ახლა ჩვენ ვისაუბრებთ როგორ ვისაუბრეთ კალბუსის ბაში. ახლა საწუხარო დღამია თანჩვიებს და გარეთ ვერ გავდივარ. აქ ჩემი სტუმარია და მოდი ხმაურზე. პირველ რიგში დაწყებისათვის მარცარცი ახლა თუ მე მარჯვენა აყურეთ, რომელი მე მაგასაც მე მარჯვენა ვარ და მარჯვენა ხაზზე ვარ. და ასე დავიდეთ ბურთს. აი დააფიქსირეთ ოპერატორო. აი ეს. და ასე დავიდეთ ბილი. და მე მეორე ხელს აი ამ მეორე ხელს ვადებთ აი ასე. მას ტრენას ჩემსა ფაქტიურად. მე ვიკურდებით სოლის დროს. ვიკურდებით და ბოლოს აი ამ ხელს არაფერს აშვებით, ეს უბრალოდ ამით გვიჭიროთ. გველოდება ჩემი და როგორც ითხოვს ტყლარზე. არ ვიცი რა მოწვევს ამ ტყლარზე, მაგრამ მაინც.